როდესაც თქვენ ვარჯიშობთ, გამოყოფილი ენერგია მიდის იმის განხორციელებაზე, რაზეც თქვენ ფიქრობთ და კიდევ ერთხელ ძალიან გთხოვთ გაუზიარეთ სხვებსაც ეს ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცეებს ვამბობ, ვიდეო კი არა ლაივი. ნახეთ, თქვენ ვარჯიშობთ და ფიქრობთ ცუდზე, ჯობია არ ივარჯიშოთ საერთოდ. იმიტომ რომ თქვენი ენერგია მიდის იმ ცუდის განხორციელებაზე. თქვენ სეირნობთ და ფიქრობთ ცუდზე. სეირნობას აქვს უამრავი დადებითი თვისება. ტვინსაც ეხმარება მუშაობაში, სხეულს ხო ეხმარება, ლიმფას ხო ეხმარება მოძრაობას. ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს. დაახლოებით 30 პუნქტია, მე მგონი ეხა არ ჩამოვუყვები ამას. აი უბრალო სეირნობას და აი თქვენ მიდიხართ მის სეირნობთ, გამოხვედით იმისაც რომ გაჯანსაღდეთ და მიდიხართ და ფიქრობთ, აი დღეს კიდე ეხა დავიღლები, კიდე ეხა ამდენი საქმე მაყრია თავზე, კიდე არავინ მადლობელი მაინც არ იქნება, როგორ დამღალა ამ ყველაფერმა, როგორ მინდა რომ რამე საქმე მქონდეს ჩემი, ან პირიქით რამე საქმე გაქვთ თქვენი და აი კი კარგია რომ ამდენი შემოსავალი მაქვს, მაგრამ აღარ შემიძლია დავიღალე უკვე, აი აღარ შემიძლია, აღარ მინდა, აღარ შეგიძლია, აღარ გინდა და ის საქმე ბოლო-ბოლო ნუ გაჩერდება რა, ადრე თუ გვიან. და ამ ფიქრებზე მიდის, ამების განხორციელებაზე მიდის თქვენი ენერგია. ამ.